საკრებულოს თავმჯდომარემ დავით დვალმა საკუთარი არჩევანი შვილთან ერთად 39-ე უბანში დააფიქსირა. როგორც დავით დვალი აცხადებს, მოქალაქეების აქტიურობა საარჩევნო პროცესში მნიშვნელოვანია და იმედოვნებს, რომ საზოგადოება ღირსეულ არჩევანს გააკეთებს. Არჩევნები ეს არის მნიშვნელოვანი პროცესი, როდესაც საზოგადოება ღებულობს იმ გადაწყვეტილებას, თუ ვის უნდა ჩააბაროს თობის მანდატი და მოახლოესი 4 წლის მანძილზე ვისი მეშვეობით უნდა მართოს ქვეყანა. შესაბამისად, ამისათვის საჭირო არის, რა თქმა უნდა, მოსახლეობის აქტიურობა, მათი მაღალი პასუხისმგებლობა, რათა ისინი მოვიდნენ არჩევნებზე, დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია და მოიხადონ თავიანთი მოქალაქეობრივი ვალი სახელმწიფოს წინაშე.